გადადგეს პრეზიდენტი ამ მოთხოვნით საპროტესტო აქციებმა დღეს თბილისი და რამდენიმე ქალაქი მოიცვა 50 პოლიტიკური და არასამთავრობო ორგანიზაციისგან შემდგარი საინიციატივო ჯგუფმა პრეზიდენტის ადმინისტრაციას წერილობით შედგენილი ულტიმატუმიც გადასცა. იმ შემთხვევაში თუ ქვეყნის პირველი პირი თავად არ გადადგება, საინიციატივო ჯგუფის წევრები მასშტაბური აქციებით იმუქრებიან. წერილობით მიმართვას ხელს 850 000 ადამიანი აწერს. მიხეილ სააშვილო, ნაცვლად იმისა, რომ გემოქმედნათ ქართველი ერისა და სახელმწიფოს ინტერესების შესაბამისად, კეთილსინდისიერად აღგესრულებინათ საქართველოს პრეზიდენტის მოვალეობა და ყველაფერი გეღონათ საქართველოს კონსტიტუციის, ტერიტორიული მთლიანობისა და ადამიანის უფლებების დასაცავად, თქვენი კონსტიტუციური ფიცის გატეხვით შერყვენით პრეზიდენტის სამსახურის ღირსება. აქციის მონაწილეების მხრიდან საქართველოს პრეზიდენტის მიმართ იყო სხვა ბრალდებებიც. მთავარი კი რის გამოც სააკაშვილის გადადგომას ითხოვენ, კონსტიტუციით დადგენილი საპრეზიდენტო ვადის დარღვევაა. მოთხოვნის დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში აქციის მონაწილეები 20 იანვრიდან მასშტაბური აქციებით იმუქრებიან. ეს ხელმოწერები, რომელთაც მოითხოვს საზოგადოება პრეზიდენტმა დატოვოს თავისი ძალაუფლება, მისი უფლებამოსილების განხორციელების მეხუთე წლისთავზე, იქნება გამოხატული მასობრივი მხარდაჭერით და მასობრივი პერმანენტული აქციებით. ნებისმიერი წუთი გატარებული ამ რეზიდენციაში ყვალინდელი დღის შემდგომ იქნება ძალაუფლების უზურპაცია და არა მარტო შვიდობიანი მეთოდებით, თუნდაც ძალითაც რომ შევიდეთ საქართველოს მოქალაქეები და გამოვაგდოთ აქედან, ეს იქნება სრულიად კონსტიტუციური და სრულიად კანონიერი მოთხოვნა. სააკაშვილის გადადგომის მოთხოვნით აქციები ბათუმში, ოზურგეთში, ზუგდიდში, სიღნაღსა და დუშეთში ერთდროულად მიმდინარეობდა. 20-ში ქონდა ინაუგურაცია მაგას და ინაუგურაციის დამთავრების დღეს პრეზიდენტმა არ უნდა დაემატოს ის 9-ვე, რომელსაც ფიქრობს, რომ დაემატებს. საინიციატივო ჯგუფ ერთსულოვნებას პოსტსაბჭოთა ელიტას უწოდებს ნაციონალური მოძრაობა. ხელისუფლების წარმომადგენლები კი მოთხოვნას ლეგიტიმურად მიიჩნევენ, თუმცა ამბობენ, რომ მისი დაკმაყოფილება კონსტიტუციას დაარღვევს. საკმარისად მივიჩნევ სააკაშვილის უფლებამოსილების შეზღუდვას, რის შესახებაც საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტი წარდგენილია პარლამენტში. ერთია, რომ კალენდარული გათვლებით მას გაზდის 5 წელი ზუსტად 5 იანვარს, მაგრამ კონსტიტუციით შეტანილი ცვლილებებით ვითარებაში, რომ მას ვადა გაზდის 2013 წლის მიმდინარე წლის ოქტომბრის თვეში შემოდგომაზე. რამდენიცაც მე ვიცი, ეს არის საბჭოთა და პოსტსაბჭოთა კოსიკი პოლიტიკური ელიტა და მათი მოთხოვნა ისინი ითხოვეს სწორედ პრეზიდენტის გადათხოვანს, ეს არის ძალიან სიმბოლური. საზოგადოებას კონსტიტუციის დარღვევისგან თავის შეკავებას ურჩევენ ექსპერტებიც. ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ უნდა უარი ვთქვათ კონსტიტუციაში ჩარევის. ამიტომაც იყო სიმბოლური პრეზიდენტი, მაგრამ ყველა ბერკეტი უნდა ამოეცალოს მას. რატომ გვინდა მაინც და მაინც ეხლა ისევ დავარღვიოთ კონსტიტუციური ვადები, ამჯერად უკვე პრეზიდენტის ცვლის და ახალ ხელისუფლებას კისერზე მოვკიდოთ ის, რომ ისიც ასევე არაკეთილსინდისიერად ექცევა კონსტიტუციას. კონსტიტუციაში, რომლის მიხედვით პრეზიდენტი 5 წლის ვადით ირჩევა, ცვლილება 2006 წლის 27 დეკემბერს შევიდა. პრეზიდენტ სააკაშვილს ვადა 20 იანვარს ეწურება, თუმცა საკონსტიტუციო ცვლილების მიხედვით პრეზიდენტის რეზიდენციაში ოქტომბრამდე დარჩება.